დღეს ვესტუმრეთ საკაველის საწარმოს, რომ გავიცნოთ მისი თანამშრომლები და გავიგოთ მეტი მათი საქმიანობის შესახებ. გამარჯობა, მოგვიყევით რა საქმეობთ საკაბელში? საკაბელში ვმუშაობ ხარისხის კონტროლის სამსახურში. ლოჯისტიკის მიმართულების მენეჯერი. მე გახლავართ არასაკაბელო პროდუქციის ხელმძღვანელი. ახალ მოსულ თანამშრომლებთან ვაწარმოებთ სწავლების პროცესს და ამ პროცესის ხელმძღვანელი გახლავართ. რა არის თქვენ საქმიანობაში ყველაზე საინტერესო? საინტერესო არის ზოგადად კაბელის წარმოების პროცესი. ტექნოლოგიურად არის ძალიან საინტერესო, ვინაიდან გადის რამდენიმე სტადიას. ახალი პროდუქციების დანერგვა. რა არის ის ერთი რაღაც, რაც შეიძლება მომხმარებელმა არ იცოდეს თქვენ საქმიანობაში? ჩვენი არასაკაბელო პროდუქცია ძირითადად შედგება შნაიდერის პროდუქციისგან, რომელიც არის აქვე მინდა აღვნიშნო ფრანგული ბრენდი. საკაბელო წარმოება ყურადღების კონცენტრაციას მოითხოვს და პასუხისმგებლობის დიდ გრძნობას, რომ კაბელი მომხმარებლამდე მივიდეს გამართულ მდგომარეობაში. საექსპორტო პროდუქცია გაგვაქვს ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებში, სამხრეთ ამერიკაში, ყოფილი დსთ-ს ქვეყნებში და ევროკავშირის ქვეყნებში. და გვიამაყება, რომ საკაბელის ნაწარმოები პროდუქცია თითქმის ყველა კონტინენტზეა უკვე წარმოდგენილი. ალბათ ხალხმა არ იცის თუ როგორი ხანგრძლივი პროცესია და რამდენ შემოწმებას გადის, რომ შემდგომ ეს კაბელი იყოს უსაფრთხო უკვე მონტაჟისათვის, უსაფრთხო იყოს გამოყენებისათვის და ხარისხის გარანტი იყოს ჩვენ საკაბელის მიმართ.